Сустат ერთ საუბრის წინ დიდმა ნიკოლოზ სერეთელმა ეს უმამაზეს შენობა საბავშვო თეატრი. Да и мы შემდეგ აქ სულ შრიამულ და მხიარულება. Да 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 да. Театრი დადიან ზებრები. Გაურკვეველი წარმომავლობის ადამიანები. Ой, კვირაში პრემიერა. Ну, заполос, გამაგებინე, სად არის кино? Сана месен Пиноккио сибобия. Мне покцем магроц. Ой. Дагошвелеба მე არ ვიცი. Камарджоба. Ганцнаური მეტი ჩანს არა? ბათამაშო პინოკიოს და. Уна. Саботებს როგორც კი მოვაწერთ ხელს თეატრის დემონტაჟს დავიწყებთ. Рад შეიძლება მსახიობებს მათი კონტრაქტები გაუქმებულია. შეგიძლიათ თეატრის ინგრევა დაიწყოთ, დიახ. Да. Тангрия театри дашили сад. Нам гони карги састоруц გამოგვია. Гақида театри да. Театри бавшевс екутнис. Первый ქართული საბავშვო მიუზიკლი. Сад არის Пиноккио. 5 ноემბრიდან კინოთეატრებში.